Ათეულმა განახორციელა პატრული ერთ-ერთ შენობიდან მიიღო ცეცხლი, მოახერხეს კონტაქტზე რეაგირება, ყავდათ დაჭრილი, გამოიძახეს სწრაფი რეაგირების ოპერაციები, რითაც განახორციელეს იმ დაჭრილის ევაკუაცია. გასულ წელს ამასეულმა გაიარა ნატოს სწრაფი რეაგირების შეფასების არაერთი სწავლება და ამ წელს ეს ასეული გადის ამ შეფასების მომდენო ეტაპს. გადავლახავთ ამ შეფასებასაც არანაკლებ ვიდრე პირველი ორი გადავლახეთ. რაც შეეხება პირადი შემადგენლობის მოტივაციას, მაქსიმუმზე მაღალი მოტივაცია აქვს პირად შემადგენლობას იმისათვის, რომ ვაჩვენოთ მაქსიმალურზე მაღალი შედეგი, ვიდრე ასეულს შეუძლია.